პირველივე დღიდან დანიელმა ღიად დაიწყო საუბარი ჩემი თანდასწრებით მის სექსუალური ცხოვრების შესახებ. ყოველთვის ფიქრობ იმას, რომ ის შენზე ზევით დგას იერარქიულად და უბრალოდ ვერაფერს ვერ ეტყვი, იმიტომ რომ შენი დამქირავებელია, შენი უფროსია და მის ხელში ასე ვთქვათ ყველაფერი. მე გახსენდება რა გაგიკეთეს, როგორ დაგამცირეს, როგორი ტრამვები მოგაყენეს. ვაკანსია ვნახე გამოცხადებული გრაფიკული დიზაინის პოზიციაზე და გავაგზავნე CV, რის შედეგადაც დამირეკეს, მივედი ოფისში გასაუბრებაზე. კომპანიის დირექტორი, როგორც გამეცნო, დენიელ იუსეფი, იყო შუახნესის მამაკაცი, ჩვეულებრივი ინტერვიუ იყო, არანაირი ეჭვი არ გამჩენია არაფერზე. პირველივე დღიდან დანიელმა ღიად დაიწყო საუბარი ჩემი თანდასწრებით მის სექსუალური ცხოვრების შესახებ და ყოველთვის ცდილობდა ჩემს ჩათრევას ამ საუბრებში, კითხვებით ჩემი ცხოვრების შესახებ, ძალიან ინტიმურ დეტალებს მეკითხებოდა, რაზეც უარს იღებდა, მაგრამ ყოველთვის თვითონ მაინც აგრძელებდა ამ საუბრებს. იყო ფაქტები, როცა მეძახდა თავის ოთახში და კარს ყოველთვის კეტავდა შიგნიდან. ამ ყველაფრის ფონზე დახურულ კარში მასთან ერთად ერთ-ერთზე ოთახში ძალიან დიდი სტრესი იყო და საერთოდ არც მახსოვს როგორ მუშაობდი, საერთოდ რას ვაკეთებდი აღარ მახსოვს, იმიტომ რომ ჩემს მეხსიერებაში არ არის რამე თუ შევქმენი იქ მისთვის რეალურად კომპანიას რამე თუ გავაკეთე სამსახურის მხრივ. ძირითადად იყო ეს სტრესი და სტრესი ფარავდა ყველაფერს. რადგან ვიყავი გამოვისწორდა ჩემთვის ერთ-ერთი პირველი სამსახური იყო, მეგონა რომ ეს გარემო არის მიღებული, ესე ხდება კომპანიებში, ყოველთვის ფიქრობ იმას, რომ ის შენზე ზევით დგას იერარქიულად და უბრალოდ ვერაფერს ვერ ეტყვი, იმიტომ რომ შენი დამქირავებელია, შენი უფროსია და მის ხელში ასე ვთქვათ ყველაფერი. სახლშიც რომ მივდიოდი, ძალიან ბევრჯერ მიტირია, ალბათ ყოველდღე ვტიროდი. ვიყავი გაღიზიანებული უბრალოდ, იმიტომ რომ ამ ყველაფერს შენში იკლავ, თავი დამნაშავე გგონია, მაგრამ არ ხარ, ვერ ხვდები რატო გემართება ეს შენ ყველაფერი. მან მითხრა, რომ ეს არის სრულიად არაჯანსაღი, დამარწმუნა იმაში, რომ ჩემი ბრალი არაფერი არ არის და რომ ამ ყველაფერს უნდა გამოვეცალო სასწრაფოდ. რა შეიძლება მომხდარიყო კონტრაქტის დარღვევის შემთხვევაში, ყველაფერი გათვალისწინებული მქონდა, მაგრამ უკვე არაფერი აღარ მაინტერესებდა, რა შედეგები შეიძლება ქონოდა, უბრალოდ ვიცოდი, რომ ამ გაუსაძლის გარემოში ვეღარ გავძლებდი და რამე უნდა გამეკეთებინა. ამიტომ მივწერე მეილი, ვუთხარი რომ მოვდიოდი სამსახურიდან და რომ ეს არის არაჯანსაღი სამუშაო გარემო და ვერასდროს ვეღარ გავჩერდებოდი მან არც ერთი წუთით. სამსახურიდან წამოსვლამ ასე ვთქვათ არ დამაკმაყოფილა, იმიტომ რომ მივხვდი იმას, რომ ჩემი სამსახურიდან წამოსვლა იქნებოდა მარტო ჩემი გადარჩენა და მომავალშიც გოგოებს ალბათ ესე მოიქცეოდა. ამიტომ ბევრი ფიქრის შედეგად და ჩემ მეგობართან ლაპარაკის შედეგად მივედით იმ დასკვნამდე, რომ სამართლებრივადაც რამე უნდა გვექნა.
სექსუალური შევიწროება განეკუთვნება ისეთი კატეგორიის დავას, რა დროსაც ყოველთვის ვერ გექნება მრავალფეროვანი მტკიცებულებები. უშუალოდ ეს ურთიერთობაც, ეს კავშირიც იმდენად დაფარული და ინტიმურია, რომ რთულია ასეთ დროს პირდაპირ სახის მტკიცებულებების მოპოვება. ამ შემთხვევაში ჩვენ გქონდა სხვადასხვა სოციალურ ქსელში მიმოწერები, ყავდნენ მოწმეები, რომლებიც ხედავდნენ რა მდგომარეობაში იყო ნინია დასაქმების პირველივე დღიდან. სასამართლომდე და სასამართლოს შემდეგ რამდენიმე დღე ძალიან სტრესული იყო, შფოთვები მქონდა, ყველაფრის გახსენება თავიდან გიწევს დეტალებში ჩასვლა. მოვლენები მქონდა ისევ დანიელთან შეხვედრის, მაგრამ თვითონ არასდროს არც ერთ სასამართლოზე არ გამოცხადებულა. ეს იყო გამოწვევა პრინციპში სასამართლოსთვის, რომ საქმე, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო, დადგენილი იყო სწორი საქმეზე დადგენილი იყო სწორი პრაქტიკა, სასამართლოს სწორი სამართლებრივი შეფასება მიეცა, ემსჯელა მტკიცების სტანდარტზეც, ემსჯელა კონკრეტული ფაქტები, შეიცავდა თუ არა სექსუალური შევიწროების კრიტერიუმებს და ეს ასე ვთქვათ, ეს გამოცდა ჩაებარებინა ბრწყალებში, რომ ვთქვათ, რეალურად სასამართლოს კი ეს გამოწვევა ჰქონდა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ კომპანიის პასუხისმგებლობაზე იმსჯელა და თქვა, რომ აქ როგორც დამსაქმებლის პასუხისმგებლობაც იყო. რომ არა სექსუალური შევიწროება, ეს ადამიანი აქ მუშაობას გააგრძელებდა და ექნებოდა შემოსავალი. ყოველთვის წარმოვიდგენდი ხოლმე ამ დღეს, რომ რაღაც ყოველთვის მჯეროდა, რომ გავიმარჯვებდით, მაგრამ რეალურად ფაქტის წინაშე რომ დავდექი, ჩემთვის არ ვიცი, რაღაც ზღვა ემოციები იყო ყველანაირი. ჯერ რა თქმა უნდა სიხარული იყო, ძალიან დიდი ბედნიერება იყო, რომ რაღაც ამხელა გავაკეთეთ. გაიმარჯვე, ძლიერი ხარ, მერე გახსენდება რა გაგიკეთეს, როგორ დაგამცირეს, როგორი ტრამვები მოგაყენეს. ბრაზი იყო ძალიან დიდი მის მიმართ, შიშიც მაინც გამარჯვება. უბრალოდ მოწყვეტილი ვიყავი, აი ვერაფერს ვერ ვაკეთებდი ფიზიკურად, რამდენიმე საათი ალბათ იატაკზე ვეგდე და ვტიროდი. მახსენდება ერთი მომენტი სასამართლოში, როდესაც მოსამართლემ კითხა ხომ არ ხარ თანახმა მორიგებაზე. ნინიამ თქვა, რომ იცით, მე ეს ბრძოლა არ დამიწყია იმისთვის, რომ რაღაც კონკრეტულ თანხაზე ვიღაცას მოვურიგდე და ეს საქმე ასე დამთავრდეს. ეს ბრძოლა დავიწყე იმისთვის, რომ ჯერ მეც ვიგრძნო რეაბილიტაცია და ვიყო მაგალითი სხვა ქალებისთვის. თავარი არის ის, რომ დაიჯერო შენი თავის, რომ არ ხარ შენ რაღაცაში დამნაშავე, რომ ეს ყველაფერი შენ გამო არ ხდება და რომ არსებობენ ადამიანები, ვინც უბრალოდ აი ესე ძალადობენ შენზე და არ უნდა შეგეშინდეს.